როგორ განვითარდება პროცესები ნაციონალურ მოძრაობაში? დარჩება თუ არა ნიკა მელიას გუნდი პარტიის მიღმა? ეს კითხვა უფრო მეტად აქტუალური ვარდების რევოლუციის 20 წლისთავისადმი მიძღვნილი ღონისძიების შემდეგ გახდა. მსჯავრდებული ექსპრეზიდენტის ინიციატივაზე ერთობის მანიფესტზე ახალ მენეჯმენტთან დაპირისპირებულ მელიასა და მის თანამოაზრეებს ხელი არ მოუწერიათ. მიღალ სააკაშვილის მიერ შედგენილ 11 პუნქტიან მანიფესტზე ხელის არ მოწერა კი პარტიის მოქმედი მენეჯმენტის განცხადებით ნაციონალური მოძრაობის დატოვებას გულისხმობს. ტექნიკურ და იურიდიულ საკითხებზე საუბრისგან ღონისძიების ეპასე შეკრებილება თავი შეიკავის. ამ ეტაპზე ბუნდოვანია მელიას გუნდის პოზიციაც. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის ვარდების რევოლუციის ფასეულობების ერთგული. სწორედ მიხეილ სააკაშვილის ინიციატივით მომზადა ერთიანობის მანიფესტი, რომელსაც მათ შორის მნიშვნელოვანი დებულებები ჰქონდა და აქვს და ჩვენ ფიქრობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ერთიანობა, ვინაიდან ავტორიტარული რეჟიმი ყავს დასამარცხებელი. შესაბამისად ველოდით, რომ მათ შორის ჩვენი განაწყენებული რაღაც ჯგუფიც მიიღებდა მონაწილეობას და ფართო ჩართულობით მოხდებოდა ამ დოკუმენტზე ხელის მოწერა, თუმცა მივიღეთ საპირისპირო და ახლა იძახიან, რომ წერტილს დაუსვამენ რაღაცა. ჩემთვის ეს გაუგებარი კამპანია. ის მანიფესტი, რომელზედაც ამდენ ხნის განმავლობაში მიდიოდა საუბარი, ვითომ რომ უნდა ყოფილიყო გამამთლიანებელი, რეალურად პირდაპირ ითქვა, რომ მიზანს, რა მიზანსაც ემსახურებოდა გახლეჩვის მიზანს, ის კონკრეტული ჯგუფი, რომელიც დღეს ახმოვანებს ნაციონალურ მოძრაობას, მხოლოდ და მხოლოდ მერკანტილურად არის დაინტერესებული. მაგრამ პირდაპირ უნდა ვთქვა, ფულით ყველაფერს ვერ იყიდი. არც არაფერი ეშველება პოლიტიკურად. პოლიტიკურად და შესაბამისად მათთან ერთად მე პირადად პოლიტიკურ მომავალს საერთოდ ვერ ხედავ. სამწუხაროდ ვარდების რევოლუციის მთელი ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი ყოფილა იმისთვის, რომ რამდენიმე ადამიანი გაერიცხათ პარტიიდან. კონკრეტული პრობლემების გამო დაავტოვე ნაციონალური მოძრაობა, ეს პრობლემები არსად არ გამქრალა და მე იმ ძალიან სერიოზული პრობლემების ფონზე ვერაზროს ვერ წარმომედგინა, რომ ეს ერთობა შეიძლებოდა გამოსულიყო. თუ მიხეილ სააკაშვილი მიიღებდა გადაწყვეტილებას, რომ გააუქმოს თავმჯდომარის პოსტი და რეალურად მართლაც იქნა საბჭო, რომელიც პარიტეტის პრინციპზე მიიღებს გადაწყვეტილებებს და ეს იქნება გადაწყვეტილებები დემოკრატიულ კონტექსტში. ამიტომ ეს მეჩვენება ერთადერთ გამოსავლად. რაც მოძრაობა დღეს რასაც აკეთებს, იქნება ეს მანიფესტი, იქნება ეს საუბრები ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, ძალადობრივი და ასე ვთქვათ სხვადასხვა მეთოდები, არამშვიდობიანი მეთოდებით თუ ქვეყნის გახლეჩვაზე და კიდე ბევრი სხვა რამ. რასაც ლაპარაკობენ და რასაც აკეთებენ, ამ ყველაფრით ოცნებას აძლიერებენ. ჩვენად ახლა შიგნით რომელი იქნება უფროსი და რომელი იმის თანაშემწიანობა საერთოდ არ მაინტერესებს რა. თვითონ გაი გადაინაწილონ ეგ რას როგორ იზამენ, მაგრამ თავარი ოცნებას მოეხმარებია. ღონისძიება, რასაც ეს ადამიანები არქმევდნენ რაღაც ღონისძიებას, სინამდვილეში იყო არც მეტი არც ნაკლები. თავმოთ შეგვიძლია უწოდოთ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ქელიხი. თვით კმაყოფილებას არიან მიცემულები, რასაც დაუკეთავს მათი პოლიტიკური ლიდერი, მათი პოლიტიკური ბელადი აკეთებენ აი ესე სამარცხვინოდ ყველაფერს იმას, რასაც რეალურად საერთო არაფერი არ აქვს არც პოლიტიკასთან, არც ქართველი ხალხის ინტერესთან, ვერც მანიფესტი, ვერც ვერაფერი ვერ გადაარჩენს. ერთადერთ მათ რას გადაარჩენ, უნდა ადგნენ პოლიტიკურად დაიხურონ კუდი და წავიდნენ სახლში.